გამარჯობა, თქვენ უყურებთ პოდკასტ გასტრონომი, მე მისი წამყვანი ვარ და ეს ის პოდკასტია, სადაც წამყვანი ხშირად აწყვეტინებ სტუმარს ლაპარაკს. დღეს ისეთი სტუმარი ყავს, რომ გამიჭირდება გავაწყვეტიო საუბარი, იმიტომ რომ ძალიან შეიარაღებულია და უბრალოდ საშიშით შეიძლება იყოს. დღეს ჩვენი სტუმარია ნინო ახალაია, ერთადერთი ეტიკეტის და პროტოკოლის სპეციალისტია და პროტოკოლის სკოლის დამფუძნებელი და ამიტომ მაინდამაინც არ მეშინია, როცა ესე შეიარაღებული ადამიანი მიზის წინ. როგორც მივხვდით, დღეს ლაპარაკი გვექნება ეტიკეტზე და ისეთ რაღაცებზე, რომელსაც ცხოვრებაში ხშირად არ ხვდებით. მე მაგალითად ერთხელ შევხვდი, მაგრამ ისეთი იაღლიში მომივიდა, მოუყვები. რო ჯობია სანამ შეხვდები, მანამდე იცოდე. მოკლედ, ძალიან ისეთ შეხვედრაზე ვიყავით. Ну, დანების, ჩანგლების, თეფშების რაღაცა აურზაურში მოხდი და ну, ერთადერთი რაც ვქენი, ვიფიქრე სანამ ვინმე მოვა ამიხსნის წყალს და ვისხამთქო და ავიღე ბევრი ჭიქები იყო და ну, ერთ-ერთში დავისხი და ამასობაში მიმტანმას გამოიარა და ბოდიში მეუთხარი რაღაცა ცოტა უხერხულად ვარ და წყალის სწორად დავასხი, თქო და არაო მითხრა. რატომ მეუთხარი, ეს არ არის წყლის ჭიქა? არაო მითხრა. ეს არ არის თქვენი ჭიქა. ეს თქვენი მეზობლის ჭიქაო. ამიტომ მოდი დღეს ვილაპარაკოთ აი რაღაცა მაღალი ქვია. მაღალი დონის რესტორანი. მაღალი დონის მიღებაზე, ვახშამზე რომ მოხდეთ, რა შეიძლება იქ დაგხვდეთ, რომ რაღაცა გაკვირვებულები არ ვიყოთ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა ნინო, რომ დამთანხმდი აი ამ სირთულეებში, რომ გამარკვია. დიდი სიამოვნებით. მე ძალიან მიყვარს ამ თემაზე საუბარი და მიხარია, რომ დესაც დაინტერესებაც არის. დარწმუნებული ვარ თქვენი აუდიტორიის ნაწილიც რაღაც სასარგებლო ინფორმაციას მიიღებს დღეს ჩვენი საუბრიდან. და როგორც თქვენ ახსენეთ, სანამ არ მოხდები იმ კონკრეტულ ადგილას, როცა ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, მანამ ხშირად გვიჭირს ხოლმე გაცნობიერება, რამდენად მნიშვნელოვანია ეტიკეტი. ისო არა მარტო სუფრის ეტიკეტი, რაზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, არამედ ზოგადად ეტიკეტი და პროტოკოლიც. და მეც კარგად მახსოვს ის დღე, როცა პირველად მოხდი ევროპულ სერვირებაზე. ეს იყო მეორე კურსი ჩემ შემთხვევაში და ჩვენი კურსელის ქორწილი იყო. ეს არ იყო საქართველოში, ვიყავით საზღვარგარეთ და აი მაშინ გვახსოვს ყველას კურსელებს, რომ აი აღმოჩნდით ევროპულ სუფრასთან და ვერ მივხვდით ამდენი დანა ჩანგალი, ამდენი სუფრის აქსესორი და ერთ-ერთმა ჩვენმა კურსელმა გითხრა, რომ მოდიო დავაკვირდეთ სხვები საიდან დაიწყებენო და ისე გავაკეთოთ ჩვენცო და ეს იყო ყველაზე ბრძნული გადაწყვეტილება. ხო, მაგრამ ნახე, მე მოვხვდი ჩემ მეგობრებთან ერთად ამ მაგიდაზე და წყალიც კი პირველმა მე დავისხი ყველა მელოდები. მე ვითვლები, რომ ну აი ცოტა ისეთი უზრდელი ვარ და მე პატიება ამას რაღაც იუმორში გადავიტან. თან ხო აქვს მნიშვნელობა საიდან მოხდი? მე მაგალითად აი ძალიან მეყვარს ხელით ჭამა რა. აი დანაჩანგაც არ ვაღიარებ რა. ვთვლი, რომ გემოს რეცეპტორების რაღაცა ნაწილი თითის წვერებზია განლაგებული და აი ხელით რო ჩავაწებ ტემპერატურას, ხო, ეს ნამდვილად ესეა. სხვანაირად გრძნობთ. იგი ეს ესეა, ამიტომ არის ზოგიერთ კულტურაში დღემდე. სუ ეგეთ ადგილებში ვარ. აი მაგალითად კახეთში ხაშლამა რო შემოიტანეს ერთ-ერთ სუფრაზე, კახელმა გვერდში მჯდომმა მითხრა, რომ ნეკნების ადგილი გადაიღეო. ვიცი მე ვთქარი, ნეკნები რო გემრიელიაო, გემო არაფერ შუაშიო. იმ ნეკნსო დაიტოვებ თეფსეო და შილას რო შემოიტანენ დამლოცაო. იმიტომ რომ შილას ნეკნით ჭამდით რა. აი ეს რაღაც ახალია, რაც მე დღეს თქვენგან ვისწავლე. ხო და აი აქედან რო მოხდები იქ, მაგ დროს არის ძნელი თორე. სხვათა შორის ეს ერთი შეხედვით ჩანს ესე, მაგრამ აი ამ კომპლექტში ძალიან მარტივი წესებია, რომელიც ერთხელ თუ გავეცანით, მე ძალიან მარტივად აუღებს ალღოს ნებისმიერი. სიმართლე რომ გითხრათ, აი რაღაცა ალღო აუღე და როდის?
თქვენ რომ მითხარით რომ აი ეს კომპლექსი თუ დამახვედრებ კარგი იქნება და დაურეკე ჩემ რესტორატორ მეგობარს და უთხარი რომ აი ერთი სრული კომპლექტი ამაღებიათ ხო იმიტომ რომ ვცდი რომ ხა რესტორანში ექნებათ მითხარით ძალიან დიდი ბოდიში ხა ჩემ რესტორანში ყველაფერი შეიძლება არ მქონდეს იმიტომ რომ ну მართლა ალბათ ყველა რესტორანში ხა არა ყველგან არა ესე შეიარაღებული არ ხდებიან იმას რა ქვია სტუმარს და წამიყვანა მაღაზიაში და იქ რომ მივედი აი დაახლოებით 9:30 საათი უხსნიდი რამინდოდა და მე ერთი საათ 9:30 მთავაზობდნენ ეს ის არის თუ არ არის და მე იქიდან დაგირეკე იმიტომ რომ სადღაც ისეთ ასტრალებში გავედით რომ მივხვდი რომ იმიტომ რომ სუბუქი მანქანით წამოღებადი ის არისო რასაც მატანდნენ რა მაღაზია არის ხო შორის ჰოტეკი ბათუმშიც აქვს და თბილისიც ფილიალი და ნუ ორ სართულზე იმდენი რამე მაჩვენეს თან იცოდნენ რომ მყიდველი არ უყავი უბრალოდ აი ყველაფერი რომ იქ ერთი ურცეში აჩვენო აი მაგალითად დანაჩანგალი არის ავსტრიული ამბოსია ესეთი კომპანია ფაიფური არის პორლანდია ესეთი ბრენდი ინგლისურია ბრენდი თურქულებიც აქვს რაღაცები შუშა არის თურქული ფაშაბახჩე რაღაცა მე ცოტა ისე გადავხედე და თურმე ძალიან ძალიან განთქმული ბრენდია ნუ ეს არის რაზეც გავჩერდით და სანამ ამაზე შევჩერდებოდით რამდენიმე მაჩვენეს აი იყო ერთი ვარიანტი რომ ყველაფერი მეტალის წავმეღო თუ უფრო კარგად გამოჩნდება მოკლედ რა ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კლასიკური სქემა რაც ძალიან ხო და კარგად შევასრულე დავალება ნამდვილად ძალიან ყველაფერი იდეალურია ჩვენ ხედავთ უჟანგავი ფოლადის დანაჩანგალს რომელიც არის მაღალი კლასის უჟანგავი ფოლადი 18000-ზე ეს არის ყველაზე მაღალი კლასი მართლა დია ხაწერები და ვეცაკ საერთოდ როდესაც დანაჩანგალს ვსაუბრობ თი შეიძლება იყოს ერთი წამ მაღაზიაც შევჩერდე მე ვიცი რომ ჩემ ბავშვობაში პრობას ეძახდნენ იმას ოქროს და ვერცხლს აქვს პრობა. მაგასაც აქვს. ამ შემთხვევაში აქ ნაჩვენები არის სხვადასხვა მეტალების შემცველობა ამ ნაკეთობაში. ამ შემთხვევაში 18 ეს არის ქრომი და 10 ეს არის ნიკელი. ანუ ეს ნიშნავს რომ თვითონ ჩანგალიც იჭმება რამე რო იყო. ძალიან კარგი ხარისხი ჩანგ. ნუ უჟანგავი ფოლადის მთავარი დადებითი მხარე ეს არის ის არაზოს არ დაიჟანგება და არ დალაკავდება. თუმცა აქაც როგორც ხედავთ არის ხარისხის მიხედვით. ყველა უჟანგავი ფოლადი სხვათაშორის ჩემ ბავშვობაში მოდაში იყო მოდაში რა ყველა ოჯახში სტუმრებისთვის ჰქონდათ მელქიორი. ეს მელქიორი აღარ არის ახლა. არა, დღეს უკვე ანტიკვარულად ითვლება. უფრო ვინტაჟურად ვიდრე ანტიკვარულად, ანტიკვარული ნივთი უფრო დიდი ხნის არის ვიდრე ვინტაჟური, ხა? და უფრო როგორც დიზაინერული კუთხით ხშირად აფორმებენ ხოლმე თვითონ ვინტაჟს. და რაღაცა ჭურჭელი სხვა შორის ვერცხლისაც ჰქონდა რა, ანუ ძველი ვერცხლის ეს საუკეთესო ვარიანტია, უბრალოდ ვერცხლის შემთხვევაში არის, თქვა დანაჩანგლის შემთხვევაში შეიძლება იყოს სტერლინგი ვერცხლი, რომელშიც 92% არის ვერცხლის შემცველობა და ეს ძალიან მაღალი ხარისხის დანაჩანგლად ითვლება, თუმცა ასევე შეიძლება იყოს უბრალოდ ვერცხლი, სადაც უფრო ნაკლები არის პროცენტულობა. ვერცხლი კარგი ვარიანტია, ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ვარიანტია, უბრალოდ მას ერთი უარყოფითი მხარე არიაქს რომ ის იცით ალბათ რომ ფერსი ცვლის დროთა განმავლობაში. აი, მე და ეს პრობლემა არის რომ წმენდის მუდმივად გასუფთავების. თან თქვენ არ იცით როგორ იცვლის მელქიორიც და ვერცხლიც ფერს იმ სახში, სადაც გოგირდის წყალი მოდის. აჰა. წყალს რო შეუშვერო ხო იმ წუთში შავდება, მაგას არ აქვს ნიშანი. ორთქლის გამო ეს ვერცხლიც და ნუ ეს მელქიორი სტუმარი რომ მოგდიოდა, მაშინ გამოვიტანდით რა. და დეჩემი აპრიალებდა იმის კბილის პასტით და მანამდე სპეციალურად ჰქონდა კბილის ფხვნილი კომუნისტების დროს ყოფილა კბილის ფხვნილი რომელიც ჰქონდა და იმით იხეხავდა და აი ერთ სუფრას თუ გადაგვატანიებდა კარგი
საღამოს უკვე შავი. კი, ისე იყო. გოგირდი, რა თქმა უნდა, აუარესებს, აჩქარებს ამ პროცესს. ჩვეულებრივი წყლის შემთხვევაში ეს არ არის, მაგრამ მაინც, აი ვერცხლის შემთხვევაში ითვლება, რომ თუ გინდათ, რომ ის ასე ხშირად არ შავდებოდეს, ითვლება, რომ მუდმივად უნდა იყენებდეთ მას. სულ გამოყენ, აი დადებული, გადანახული, ის უფრო მალე შავდება. ამიტომ ხშირად გამოყენებ. ანუ მე ყველაზე ისე პრაქტიკული არის უჟანგავი. რა თქმა უნდა, ეს ხდება ახლა ყველა ტიპის კარგი ტიპის რესტორნებში და სახლშიც სასურველია რომ გქონდეს კარგი ხარისხის უჯანგავი ფოლადი, თუმცა ახლა არის განსაკუთრებული შემთხვევები, როცა გამოგვაქვს ვერცხლეული და ასევე ახლა არის პლატინა. Ну, პლატინა არის ყველაზე ძვირფასი პლატინის დანაჩანგალი, ეს ნუ ერთეულებს აქვს სახლში და ნუ ალბათ საქართველოში ისეთი რესტორანი არც გვაქვს, სადაც პლატინის დანაჩანგლით მოგვემსახურებიან. Ну, ესეც ძალიან მაღალი კლასის რესტორანი არის ამ შემთხვევაში. პლატინის დანაჩანგალი ალბათ არის. პლატინა არ ფერს არ იცვლის, ძალიან კარგი მოსავლელია და ნარკონდა ყველაზე ძვირფასი მეტალია, ამიტომ არის ის. და რო გადაგიყვაკოს მადელიც არ, არა თუ არ მოგწამს. მაშინ ინვესტიცია ამიტომ ღირს. ისე როგორც ფაიფური, ფაიფურის განსხვავდება ერთმანეთისგან, ხო? კი მიხსნიდნენ იქ რაღაცას, იმიტომ რომ ეს ფაიფურის დიაპაზონში ხარისხი საკმაოდ დიდია რა. აი ფაშიც ძალიან დიდი განსხვავება და აი ვერიტყვი რა შეხედავი ხარ რატო უნდა იყოს ესეც თეფშია და ისიც თეფშია რა არის განსხვავება ამ შემთხვევაში აი მე მაგალითად ფაიფურის ძალიან დიდი თაყვანისმცემელი ვარ და ეს აი საერთოდ ფაიფურის მე რასაც ფაიფურზე ალაგებენ იმას უფრო ვეტერ ამ შემთხვევაში, ну, თავარი რაც უნდა ვიცოთ, ყველაზე საბაზისო ფაიფურზე არის ის, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული პორცელანი, რომელიც იგივეა, რაც აი ეგრეთ წოდებული bone china, ანუ ფაიფური, რომელიც შეიცავს ძვლის ტვერს. ბონ მაქედა. ძირითადად ეს არის ხოლმე ხარის ძვალი. და რა განსხვავება ხარისხით ორივე მაღალი კლასის ფაიფურია? უბრალოდ, ვთქვათ, აი bone china არის უფრო ესეთი კრემის ფერი, მოკრემის პრო დაკრავს და პორცელანი შეიძლება იყოს ცოტა მონაცრის პროტონში. ეს ფერი არის ტონალობებში ამ შემთხვევაში განსხვავება. ხარისხით ეს ორივე კარგი ხარისხის ფაიფური. რასაც უყურებთ, მე მგონია, რომ ეს ჭიქურის ფერია და არა თვითონ ფაიფურის. თუ ეს ფაი არა, ამ შემთხვევაში ხა აქ გაზ აქვს მნიშვნელობა რა შემცველობას კიდევ რა მასალების რამდენი პროცენტით რომელია რისი რამდენი პროცენტი არის შემცველობა ძალიან მაღალი ფაიფური შეგვიძლია ამოვიცნოთ მარტივად ის არის უმსუბუქესი და გამჭირვალეი როცა ჩუქს ავიღებთ რომელიმე ფაიფურის ნაკეთობას ის უნდა იყოს გამჭირვალე ჩვენ თითები უნდა ჩანდეს ჭურჭლის მეორე მხრიდან. და მე ეს არის ის ყველაზე დახვეწილი და ეს უფრო საკოლექციო ვარიანტებია. დღეს რაღაცა ძალიან ძვირი ფაიფურის თეფშებზე რაღაცას უყურებდი ნახულობდი და იყო იაპონური თუ ჩინური ფაიფური. იყო გატეხილი თეფში და იყო ოქროს ოქროთი ამოსებული. ოქროს ძაფებით შეკერილი რა თეფში. და იმდენად კარგად იყო ეს გაკეთებული რაღაცა სახელი კინცუგი კინცუგი არის ეს იაპონური ხელოვნება გამთელების ძველი ნივთების რამდენი ხანია მაგ სიტყვას ვეძებ ძალიან მე ძალიან მიყვარს ეს ფილოსოფია ეს აღმოსავლური ფილოსოფია ჩვენთან ხომ არის ეს ცრუწმენ რომ გატეხილ ნივთს ჩვენ არ ვინახავთ ეს სუდი სუდია რაღაცა წარმოადგენს ეს გატეხილი დაკინცუგებული დაკინცუგებული ზუსტად თეფში უფრო ძვირიღი და ვიდრე გაუტეხა იმიტომ რომ ცნობილი მეკინცუგის დაკინცუგებული არა მე თავიდან ეს რო გავიგე ვიფიქრე რომ აი რა ძვირიღის ფაიფური რო ოქროთი და არა მარტო ოქრო იქ მთავ აი აღმოსავლეთ ხელოვნება ისე იყო თავარია რომ ეს დამტვრეული ნივთიც არის თავისებურად ლამაზი. აი აღმოსავლეთში ესე უყურებენ გაფუჭებულს, გატეხილს. ჩვენთან ცუდია ეს ცუდა ანუ როცა წარუმატებლობის იმედ ითვლება ცოტა. არის ნახავენ ხოლმე მაგრამ. იაპონიაში თეფშიც კარგად წყდება. სხვანა. ესეც არის. ესეც არის ალბათ იაპონური კულტურა ეს ცალკე საუბრის თემა არის. მე იაპონებთან მუშაობდი რაღაცა პერიოდი და ლოგიკა ცოტა სხვანაირი აქვთ. სხვანაირად უყურებენ სამყაროს.
აი ცოტათი არ უნდა მეთქვა, ძალიან სხვანაირად უყურებენ სამყაროს. კი. აი მაგალითად რაღაცა დიდი რაოდენობის საქონელი ჩამოგვივიდა და უკან გააბრუნეს, იმიტომ რომ ორი ჭანჭი კი თურმე არასწორად მომწოდებელმა მოაწოდა, უჟანგავი ფოლადის კი არა, ჩვეულებრივი ფოლადის და მთელი პარტია წაიღეს უკან. ორი აი ამ ხელა ჭანჭი კი იყო. რო უთხარი, აქ გამოუცვლით, გამოგვიგზავნა, ვარიანტი არ არისო. და წარმოიდგინეთ, რაღაცა თან აი პანდემიის რაღაცა პირველ გართულებული იყო, დიდი ხანი ელოდებოდნენ ამას, რომ ჩამოსულიყო, მაგრამ აი მთლიანად უკან წაიღეს. ორი ჭანჭიკის გულისთვის. რაღაც სხვანაირი პერფექციონიზმი აქვთ რა. ნამდვილად. ძალიან. ის ორი ჭანჭიკი ან დაიჟანგებოდა, ან არა. თუ დაიჟანგებოდა სამი წლის მერე და არა, აი წაიღეს რა. ხო და ამიტომ არიან ძალიან მოდი ჩვენ ცხოვრებს დაუბრუნდეთ. ეს ფაიფური გავიგე. აქედან იწყება შერჩევა საერთოდ. აქვს მნიშვნელობა თქვენ სტუმრებს როგორ ხვდებით. სტუმრისთვის ყოველთვის საუკეთესო გვინდა, ამიტომ კარგია რომ ყოველს ჰქონდეს ოჯახში ერთი კომპლექტი კარგი ფაიფური, ჭურჭელი, უჟანგავი ფოლადის დანა ჩანგალი, როგორც მინიმუმ. ერთი წამი მადონას სერვისები რო იყო ჩვენ დროს. ფაიფური არის. ის ჩაის იყო და სადილისაც არსებობს. არის, კი, არსებობს. დიახ, ყავისაც არის, ჩაისაც არის და ამ შემთხვევაში აი ბევრი სხვათა შორის სახუმარო თემაა ბევრისთვის ეს მადონას სერვისი. მეხა გამახსენდა. ყველას ახსოვს და უბრალოდ აქ ხეთ ცოტა გემოვნების საკითხიც არის, შეიძლება ის ვთქვათ გაფორმება, ზოგს მოსწონდეს, ზოგს არა, მაგრამ როგორც ხარისხი თვითონ ფაიფურის ეს ძალიან კარგი ხარისხის ფაიფური. იმიტომ როგორც ნაკეთობა და როგორც ხელოვნების ნიმუში, ის ძალიან ძვირფასი არის და ახლა უკვე როგორც დროც გადის, უკვე გადადის ანტიკვარულ ნივთების კატეგორიაში მით უმეტეს. სიმართლე გითხრათ, მე უფრო აი ესეთ სადათებშებს ვერ სადათებშებისკენ ვიხრები, იმიტომ რომ აი რაღაცა ხელოვნების ნიმუშზე და ტიტლიკანა ქალზე საჭმელს რო ჭამ, რაღაცა ის არის. უფრო კი, ამიტომაც არის, რომ გასტრონომიულ ბიზნესში ჩვენ ძირითადად ხვდება კლასიკური თეთრი ფერის ჭურჭელი. ხო, ქონდა სხვა ფერები, მაგრამ მითხეს, რომ აი ეს ხალხი კლასიკა არის ეს, დიახ. ეს თან მაგიდის გადასაფარებლის შემთხვევაშიც თეთრი ყველაფერს ხვდება და ვთქვათ, ხა როდესაც სხვა ფერი არის ყველა სუფრის აქსესუარი, უკვე რთულდება მე შეხამებაც. სუფრის სუფრაზეც რო ვისაუბროთ, ისიც განსხვავებული შეიძლება იყოს თანამედროვე. სიმართლე რომ გითხრათ, ამ თეთრზე რა ვიფიქრეთ, იცით, თეთრი ხო ადიდებს ტრანსაცმენტს. ვიფიქრე რომ პორციასაც ადიდებს და იმიტომ არის რესტორნები თეთრს რო აწევიან, თქო, მაგრამ ეს თეთრი არა, სარესტორნო ბიზნესში თეთრი არის სისუფთავის ფერი. ამიტომ თვალს სიამოვნებს ეს დაუწერელი კანონი, როგორც სამედიცინო სფეროში თეთრი ხალათი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ის მობლილი იყოს იდეალურად. ისევე არის სარესტორნო ბიზნესში ქსოვილის ხელსაღოცები მაგედის გადასაფარებლად და რა თქმა უნდა ფაიფური. თუ ფაიფური არის კარგი ხარისხის, ის არასდროს არ იკაცრება. ქვენ რესტორანში გინახავთ ალბათ საშუალო კლასის რესტორანში დაკაცული და გაშავებული. ეს არ არის კარგი ხარისხი. კარგი ხარისხის ფაიფური არასდროს არ იკაცრება და არ უჩდება ლაქების მუდმივად ქათქათა და სუფთა და სწორედ ამაში ვაბანდებთ ჩვენ თანხას. ეს არის სწორედ სწორი ინვესტიცია. ან კარგზე, ამაზე რო დაუჭერა ვთქვათ სტეიკი. არაფერი არ უნდა მოიყიდეს. არა. და რა თქმა უნდა, კარგ რესტორანში, როგორც მე ახალგაზრდობაში რო შედიხარ, ხელსახოცით არ წმინდაო დანაჩანი. არა. Ну, а ресторанში ამის საჭიროება არ უნდა იყოს. ხო, არა, ჩვენთანაც აღარ არის ახლა ამის საჭიროება. აი, ახლა არ არის. უბრალოდ არის რესტორნები, სადაც თქვენ შემოგთავაზებენ დანა ჩანგალს, სადაც დანა ფიზიკურად არ ჭრის. აი, რომ გინდათ მიირთოთ დანა ჩანგთ, მაგრამ აი, საოცარი მოძრაობის გაკეთება გვიწევს, იმიტომ რომ, მაგრამ უნდა ყოველთვის მე ჩემს სტუდენტებს ყოველთვის ვეუბნები, რომ უნდა დავფიქრდეთ რა კლასის დაწესებულებაში ვიმყოფებით. ახლა თუ ჩვენ იქ სადილი 30 ლარი გვიჭდება, იქ მოთხოვნები უნდა გქონდეს შესაბამისი. იქ რო დანა გამილეს. ხო, აი ეს არა, ხო, ამიტომ ვიქცევით ისე, როგორც იმ გარემო შეეფერება. იქ ხლა სწავლება იმის, რომ იცით თქვენი დანა ჭრის და აი ეს ძალიან უადგილო და ცუდი ტონია. საერთოდ ნებისმიერ შემთხვევაში, როცა თქვენ რაღაც იცით ეტიკეტის კუთხით, არ არის კარგი ტონი ამაზე საჯაროდ საუბარი და საზოგადოების
რაღაცა ყურადღების ცენტრში ყოფნა, რომ აი ცით ახლა ეს ჩემზე ხშირად არის ხოლმე ეს ხუმრობა, როდესაც მეგობრებისადმი ერთად მივდივართ, რომ აი ახლა იასთან არ დავჯდები გვერდზე მაგას ერთად. მაგრამ აი ყველა ჩემი ახლობელი და ოჯახის წევრი დაგეთანხმებათ, ვინც ძალიან ახლოს მიცნობს, რომ არასდროს მე სამეგობროში, ჩემი ოჯახში, ჩემს პატარა ოჯახშიც არ მაქვს ამის, არასდროს არ მაქვს გამახვილებული ყურადღება ამაზე, რომ იცი ახლა არასწორად მე ხელი ჩამოწი, ახლა ეს არასდროს არ ხდება, ეს ხდება მხოლოდ ჩვენთან საკლასო ოთახში. თუ ეს ისე იყო ნახე. თქვენ არ გიხებათ. ასე რომ, ნუ ამ შემთხვევაში ეს ხელი ჩამოწიეს დროს რო დაგვჩეს, კარგი იქნება. ხელზე ხელები შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზეც. ხელი მე როგორც იცი, ეს რაღაცა ყველაზე ცნობილი ეს კლასიკური ის არის, ორი წიგნით ასწავლიდნენ მაგიდაზე სხდომის კულტურასო. რა ორი წიგნითო და ნებისმიერი ორი, ერთი ღლიაში, მეორე ღლიაში. ეს თელი ყოფს მანდაზე წიგნი არ უნდა დაგივარდეს. ეს მე არა ვარ ეს. არა, ეს მარტო ყველა წეს საერთოდ ხშირად იცინიან ხოლმე, რომ აი რასავალდებო, ყველა წეს აქვს ეტიკეტში თავისი ახსნა. ხო, საიდან მოდის? რატო? იმიტომ რომ საერთოდ ითვლება, რომ მაგიდასთან ძალიან ახლოს არ ვჯდებით სუფრასთან. ჩვენსა და მაგიდას შორის უფრო მეტი ადგილია, ვიდრე ჩვენსა და სკამის საზურგეს შორის. ან სკამ ბოლომდეც არ ვეყუდებით, საზურგე იმისთვის არ არის, რომ აი ეს გავაკეთოთ. ერთი წამ. ანუ ცოტა ადგილი რჩება უკან, ჩვენ ესე ვამბობთ ხოლმე, უკან წარმოიდგინეთ, რომ თაგვიზის და წინ კატა გიზით, ანუ კატა ხო უფრო დიდია ვიდრე თაგვი და კატას მეტი ადგილი ჭირდება. აქ ესეთი ადგილი და ამ პოზაში ხა თქვენც დამეთახობთ, რომ ცოტა რთულია მთელი 3 საათი, რაც ვახშამი მიმდინარეობს, რომ ესე როგორ დაატანჯონ ადამიანს. მაჯები ამ შემთხვევაში გვეხმარება. თუ მაჯებს ასე დააწყობთ და ქვემოთ სკამიშ ქვეშ ფეხებს გადააჯვარედინებთ, თქვენი ხერხემალი უფრო კომფორტულ მდგომარეობაში იქნება, ვიდრე აი რაღაცა ესე რო ცადოთ ახლა 3 საათი გაჩერება. ეს უფრო ჩვენ. აი ამას რომ მივეყუდო ესე. აი ესე რო დავშვა. რატო არ არის? აი ეს ითვლება რატო უნდა გამაწამო? ეს ითვლება რომ თქვენ ამ შემთხვევაში იმდენად ისე გრძნობთ თავს როგორც საკუთარ სახში, რომ კაც სტუმრების მიმართ უპატივცემლობად ითვლება რაღაცა. სტუმარი თუ არ მე თვითონ ქვენ თუ თავს წუმარი ხართ, მაშინ მასპინძლის მიმართ უპატივცემლოდ იცვლება, ასე რომ როგორ გააწამონ? როდესაც ვართ აი სადღაც 3 საათით საბავშვო წასული, იქ ჩემი აზრით შეგვიძლია გავიჭიროთ ცოტა ხანი, რომ შევესაბამებოდეთ იმ გარემოს, სადაც ვიყავთ. მაგრამ კიდევ ერთხელ ყოველთვის არის ეს მოთხოვნილი, მაგალითად თუ სადმე ესეთ რესტორანში მოხდი, გავიხედავ, გამოიხედავ, თქვენ ხო არ ხართ სადმე და მაინც ჩეულებრივად დავდები, თუ არ გეცხინება. არა, აი გაჩნია სიტუაციას თქვენ აი რა უნდავი, რატო უნდა? ერთი სკოლაში მახსოვს, რომ აი ესე ქვამდე რატომღაც. აი რატო უნდა იჯდე ეს? ალბათ რო არ მოიხაროს ბავშვი და სკოლიოზი რო არ განუვითარდე, ალბათ მე მგონი რამე რო არ გააფუჭოს ხელები, მაგრამ უკანაცხო შეგიძლია რაღაცა გააფუჭო. აი ესე რატო უნდა იჯდე 45 წუთი? აი ფაშისტი თუ არა? შესაძლებელია, ხო, ეს კარგია, რომ 3 საათი მისაყუდებელ სკამთან რატო უნდა იჯდე? ისე რომ არც ერთხელ არ მიეკუდო. აი თუ როდესაც კიდევ ერთხელ გეუბნებთ, როდესაც თუ სწორ პოზიციაში ხართ, არ აქტივდებათ ზურგი, აი ძალიან კომფორტულად იქნებით ამ პოზაში. სხვა შორის ეხლა ყველა გეკამათებით ცათევზაოთ რომ დავდივარ. აჰა. დიდი სკამი მაქვს, რომლის ტარებაც მეზარება და მე მაქვს ჩეულებრივი პატარა სკამი და მთელი დღე ვზივარ ისე რომ არაფერს არ ვეყუდები და ნუ არის გაგაძლიერებს. ასე როცა გიყვარს რაღაც და მოგწონს. როცა რაღაცას ისეც აკეთებ რომელიც მოგწონს, ეს არ არის მნიშვნელოვანი. გავიგე ფეხები, გადავაჯვარდეთ, ამას არ მიეყუდეთ, ამას არ მივედეთ და თორე იდაყვი არ ხვდება მაგიდასთან. როგორ გეკათხა? მხოლოდ მაჯები შეგვიძლია. აი მაჯებს ვალაგებ მაგით. აჰა. კლავები ეს. დიახ, ამის შემდეგ უკვე პირველი როცა სწორად ვართ განთავსებული, შემდეგ უკვე პირველი რასაც ვაკეთებთ, ეს არის უკვე ხასახოცი. ქსოვლის ხასახოციც იწყება ჩვენი ურთიერთობა სუფრასთან. ეგ ვიცი. ვიღებთ ხელს. როდის ვიღებთ ქსოვლის ხელსახოცს? ანუ სანამ ყველა არ აიღებს მაშინ, თუ თქვენი პრაქტიკა როგორ არის? თუ პირველი როგორც კი ჩდეს სუფრასთან? მე ვიღებ პირველი. იმიტომ რომ ვიღაცამ პირველი უნდა იყოს. ეს ვიღაცა არის ყველაზე უცდელი. მე ესეთი კლიშე მაქვს და ვიღებ მე.
ყველა რო დაველოდოთ როდის აიღებს ვიღაცა, ვერასოდეს ვერავინ ვერ ავიღებთ. ამიტომ ვიღაცა ერთმა უნდა გარისკოს დაიღოს. ეს ვარ მე. კი, საზოგადოდ ესე არის, როცა თქვენ იმყოფებით სახლის სიტუაციაში, იქ საერთოდ სახლში ძირითადად მასპინძელი არის ამ სიგნალების გამგზავრება. მასპინძელი იღებს პირველი, რომ განიშნოთ, რომ შეგიძლია უკვე დავიწყოთ. იგივეა საჭმელზეც. როდესაც მოდის კერძი, პირველი მასპინძელი მიიღო. აი საქართველოს ცოტა პირიქით არის, რომ გადაიღე მასპინძელი და თვითონ არასდროს არ მიირთმევს სუფეხზე დგას. ან არ გამოდის თუ ქალბატონია სამზარეულოდან არ გამოდის საღამოს ბოლომდე, ეს შეცდომა არის. მასპინძელი ყოველთვის უნდა იყოს სტუმრებთან და მათთან ერთად მიიღოს სიამოვნება. აი ამის მოხერხებაც ხელოვნებაა. სახლში ხინკლი საჭმელად არასოდეს არ დავდივა რა. იმიტომ რომ ხინკალი არის საქმე, როცა მასპინძელი ყოველთვის რაღაც არის დაკავებული და არ მიყვარს რა, რომ მოვედი შენთან, მინდა ვიხდე და გელაპარაკო ხა. შენ თუ ყოველთვის უნდა გაიქცე გამოიქცე, არ მინდა. მაგას ხინკალს სხვაგან შევჭამდა, შენთან სხვა რამე მოიტანე და დაჯექი რა. სწორია, ძალიან სწორი მიდგა. ანუ მასპინძელი. მასპინძელი პირველ სიგნალს გზავნის და როდესაც მასპინძელის, მაგრამ თუ რესტორანში ვიმყოფებით, რესტორანში როგორ არის იცით, იქ უფრო მეტი ყურადღება ექცევა, ხათა მითუმეტეს თანამედროვე გასტრონომიაში, დიზაინს იქ უკვე, აი როგორც მოდა და ეტიკეტია, ის რაც მოდურია, შეიძლება ეტიკეტის კანონებში არ ჯდებოდეს სამოსის კუთხით და იგივეა გასტრონომიაშიც. აი ვთქვათ რესტორანში თქვენ ძალიან რაღაც ცნობილ რესტორანში შეიძლება ოთკუთხა თეფშები შემოგთავაზონ. ეს არის უფრო მარკეტინგული გზა, რომ თქვენ რაღაცნაირად მრავალფეროვნება გაჩვენონ და არ იყოს რაღაც ბანალური ერთფეროვნო ყველგან, ხო? მაგრამ კლასიკურ რიეტიკეტის თანახმად თეფში უნდა იყოს ყოველთვის მრგვალი. რა დაშავდება, მაგრამ აი ეს არის კლასიკა, ხო? იგივენერად მივითვებთ ოთკუთხედიდანაც, მაგრამ არა, ეს კლასიკა არის, მაინც კლასიკაა. მე რაღაცა თეფში მაქვს ოთკუთხედი და სხვა შორს. ეს არის თანამედროვე გასტრონომია რა, რატომაც არა. მეც მაქვს. ეს ანუ აქ ორი რამ უნდა გავმიჩნიოთ დღეს, როცა ჩვენ ვისაუბრებთ, ჩვენ ვისაუბრებთ კლასიკურ სქემაზე, რომელიც შეიძლება შეგხვდეს, აი ელჩთან მიღებაზე თუ მოხდებით, რომელიმე დიპლომატი მეგობარი თუ ყავს და ის დაგპატიჟებს, ან შეიძლება ვინმე მოხდეს პრეზიდენტთან მიღებაზე, ან ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადად ახლა ყოველდღიურობაში რა თქმა უნდა ეს სქემა არ გვხვდება. უფრო გამარტივებული სქემა გვხვდება და ამაზეც ვისაუბრებთ. ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი სუფრის აქსესუარი გვაქვს, მაგრამ ეს სქემაზე დავიწყოთ, ხო, სწორია და ამ სქემით დავიწყოთ. პირველი ხელსახოცი ასევე ერთი წამი მოდით აქ დემონსტრაცია შეგვიძლია გავუკეთოთ მაყურებლისთვის. გამოვაჩინოთ რაზე დავაპარაკოთ. აი ნინო, ეს არის ხა რაცა გვილაგია, რაც დამაბარე და წავედი და პატიოსნად მოვიტანე. ეს არის ცოტი კლასიკური სქემა. აქ ამ შემთხვევაში როგორც ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი. ამაზე მეტი შეიძლება იყოს, აქედან დავიწყოთ. თუ თქვენ დედოფალ ელიზაბეთთან მოხდით მიღებაზე, ამაზე ბევრი იქნება. მაგრამ რა თქმა უნდა, ყოველდღიურობაში ასე არ არის. უბრალოდ დღეს რაღაც საინტერესოა, ჩვენ ბევრი რაღაც გვინდა განვიხილოთ და ამიტომ ჩავრთეთ ბევრი სუფრის აქსესუარი. როგორც გითხარით, დავიწყეთ, ნუ ხელსახოცით, ხელსახოცს ვიფენთ მაგიდის ქვეშ. ესე არა, ზემოთ არ ვშლით ამას, ვაკეთებ. პირდაპირ ესე ჩაგვაქვს. ძალიან ესე შეუმჩნევლად. ერთგან ძალიან ისეთ საზოგადოებაში ეს ავიღე, ესე კარგად გაუფერხე და აი აქ ჩავიფინე. ცოტა ხანი მიყურეს, ნუ თურმე ესე შეიძლება. ეს არის ბავშთა ეტიკეტი. ზრდასრულებში ამას არ ვაკეთებთ. მაგრამ ერთი გამონაკლისი, რომელიც არის, ეს არის, რაც თუ თქვენ იმყოფებით ზღვის პროდუქტების რესტორანში, რომელიც საქართველოს ესე არ გვაქვს ესეთი რესტორანი, ძალიან მაღალი კლასის ზღვის პროდუქტების რესტორანი. იქ თქვენ, აი თუ შეუკვეთავთ ლობსტერს, მოგერთმევენ ლობსტერს და თვითონ ოფიციანტი მოვა და თვითონ გაგიკეთებთ ამას, აი წინსაფარს, ან მოგცემენ ერთჯერად რაღაცა პოლიეთილენის წინსაფარს, რომ უბრალოდ ლობსტერის მირთმევის სპეციფიკა არის ესეთ, რომ ძალიან დაისრებით თუ რაღაც არ გეკნებათ. რატო გეცინააღმდეგება ლობსტერი? არ მიყვარს მე ზღვის პროდუქტი. ისხმება, აი მისი დამუშავების დროს ისხმება ეს წვეთები, შხეფები და უბრალოდ ფიზიკურად ვერ შეძლებთ ისე მიირთვათ, რომ არ დაიწუწოთ. ამიტომ ეს არის ერთადერთი, რაც ითვლება, რომ ზრდასრულებსაც არ შეუძლია. არ არის ერთადერთი. კრაკოვში ვარ და ნეკნები, ძალიან გემრიელი ნეკნები არის, სადღაც მიმასწავლეს, მივედი და მითხეს, რომ სამი ზომის ნეკნები გვაქვს და აი მე რა თქმა უნდა ყველაზე დიდი ავიღე.
სურათზე არ ჩანდა ისე დიდი, მაგრამ მართლა ძალიან დიდი ნაჭერია მიღია. ფაქტიურად ნახევარი ღორი, არ ვიცი და მიმტანმა რომ დახედა, მკითხა რომ დიდიო, მე ვთქვი დიდი თქო. თან ორი ვიყავით და ნუ თავისუფლად გავინაცვლებდით. Და ამას მოაყოლეს რაღაცა დიდი ძიმსაფარი. Ragazzi, es hätte dann ich zu lebe ich gesagt, oder schage gara. Also bitte Sufridan. Ara, ara, ragazzi. Sema da ese gagiket. Es Karaldis, skeli Karaldis ercherad. Moketsili iqo. Es moketsili da მე ისე გემრიელა. საერთოდ აღარ მიზრუნი არა. ეს უფრო მარკეტინგი არის გასტრონომიაში და დაგამახსოვრდათ სამაგერ ეს ადგილი და კიდევ წახოთ თუ გექნება ჩანს. აუცილებლად, რაკოში თუ წავალ იმ ნეკნებს ისე ეტიკეტის თანახმად ნეკნებიც ხორცი ნეკნებისგან დანაჩანგლით უნდა გამოვან თავისუფლად და ეს დანაჩანგლით დავიწყე. სიმართლე როგიცდება. დანაჩანგლით დავიწყე. Მაგრამ მე ვნახე რომ იმდენად კარგად იყო მომზადებული რომ დანაჩანგელი არ ჭირდა. არ ჭირდა. ეს იგი ძალიან კარგად იყო მომზადებული. ოდესაც კარგად უგემრიელესი. საერთოდ აი თქვენ თითებით მიხსენეთ და ესეც სწორი ბრძანეთ რომ სხვა გემო აქვს, იმიტომ რომ მეტალი უცვლის გემოს საკვებს. ამიტომ ის დღემდე არის კულტურები, სადაც ხელით მიირთმევენ ინდურ კულტურებში, არაბულ კულტურებში, ხშირად დღემდე მიირთმევენ ხელით და სწორედ ამიტომ არის ეს, რომ ისინი ბოლომდე შეიგრძნობენ ამ საკვების გემოებს. ხო, მაგრამ ზოგიერთ მაგ კულტურაში საერთო თეფშიდანაც ხელით მიირთმევენ და აი პურზე გადმოაქვთ თავისი წილი შეიძლება. ხო, მაგ უკვე ცოტა ხაი ჩვენ კულტურაში ეს ჩვენი ჩემ თებში ვოპერირებდე ხელით და არა საფრანგეთში. დიახ, აი ეს თანამედროვე სოფლიოში ესეთი რომ გაჩნდა უკვე შეხედულებები, ამიტომ ჩვენ პრო ევროპული საზოგადოება ვართ ქართველები და ამიტომ ჩვენ აი ეს სქემა ეს არის. ეს თომარი მყავდა სხვა შორს და თქვა რომ ჩვენი უნიკალურობა არის რომ ვართ ევროპის და აზიის საზღვარზეო და რამდენათაც ევროპელები ვართ, იმდენათ აზიელები ვართო და აი ეს არის მთელი ჩვენი თავარი ხიბლი. ხო, ხიბლი. კი, ეს მეც მომწონს ჩვენ შემთხვევაში და სხვა შორის სხვა კულტურის წარმომადგენლებსაც ხშირად აღუნიშნავთ ჩვენ დასაუბრებს. კი, ეგი ზიდავს სტუმარსო. გადავედი თემაზე. პირველი უნდა ვახსენოთ ის, რომ დღეს კიდევ ერთხელ შეიძლება უკვე ვახსენე, საუბრობთ ევროპული სუფრის ეტიკეტზე. ვიცით, რომ ქართული სუფრის ეტიკეტი განსხვავებულია. ქართულ სუფრაზე ჩვენ კერძები გვხვდება მაგიდაზე უკვე. და თქვენ შეგიძლიათ უფრო ცივები რა. ცივები, მაგრამ შემდეგ ცხელიც შემოდის საერთო სუფრაზე ხდება და არა თქვენთვის ინდივიდუალურად არ მოდის. ევროპულ სუფრაზე ინდივიდუალურად ვიღებთ ჩვენ კერძებს. რა თქმა უნდა, წინასწარ თქვენ შეიძლება იცოდეთ რა იქნება დღეს შემოთავაზებული, მაგრამ რომც არ იცოდეთ, აი ამ კომპლექსს რომ დახედავთ, თქვენ უკვე უნდა ხვდებოდეთ დღეს რა შემოთავაზებენ. ზუსტად თუ არა რაღაც წარმოდგენა გექნებათ, რომ სწორედ ამისთვის არის ეს ყველაფერი აქ. დღეს მე ვხედავ დღეს ჩვენ გვაქვს მენიუში წნიანი, აჰა, სალათა, თევზის კერძი და ერთი მთავარი კერძი კიდევ. ანუ და სასმელების მრავალფეროვნება გვაქვს, აქვს ძალიან ბევრი, რაც არ ხდება ხოლმე ესე ხა ჩვენ დემონსტრაციისთვის, გვაქვს ყველაფერი ერთად. კი, აი მითხეს რომ ძირითადად თუ შეგიძლია წაიღო წითელი ღვინო, თეთრი ღვინო და წყალი, მეტი არ არისო საჭირო და ეს დავიმახსოვრე. დიდი არის წითელი, ცოტა პატარა არის თეთრი, აი ის არის წყალი დაბალი. თუმცა როგორც აღნიშნე, შეიძლება ფეხიანიც არისო წყალიო. აი ესეთი უბრალოდ უფრო დიდი ტანის. სიმართლე გითხრათ, რატო წამოვიღე იცი დაბალი, რო განმესხვავებია იმათგან, იმიტომ რომ სამი ის რო დამიდგეს უკვე ორიენტაცია და დამერვა. აი ეს წურილიო მითხრეს არის შამპანურიო. ცხრიალაღვინის ფუჟერია, დიახ. აი ეს მრგვალი არის კონიაკიო. ა ბრენდი. აჰა. და არის ბრენდი. აი ეს ბრენდი, დიახ. ეგ არის გრაპაო. ნუ ამ ჭაჭას შემთხვევაში შეიძლება ასე განსხვავებული ჭურჭელი ჰქონდეს. უი, ისიც ბევრი მაჩვენებს. ხო, აა და ბრენდიც ბევრნაირი მაჩვენებს. კი, ვისკის, აი ყველა ერთ-ერთი ნუ წითელი და ნუ ღვინის ბოკალს რაც შე. აი ეგ არის ცოტა სტანდარტული. ცოტა და თან არის სოფლიოში ესეთი რიდლების კომპანია, რომლებმაც 300 წლის წინ დაარსებული კომპანია და სწორედ რიდლები
იყვნენ პირველები, ვინც აღმოაჩინეს ეს კავშირი სასმისის ფორმასა და ღვინის გემოს შორის. ანუ თქვენ რომ ერთი და იგივე სასმისი სხვადასხვა ფორმის ჭიქებით მიირთვათ, სხვადასხვა გემო ექნება. Სწორედ აი ეს და პირველი რიდლებმა აღმოაჩინეს და დღეს მათ აქვთ ეს უძვირფასესი ბროლის ბოკლები და ყველა ღვინოს, ყველა სორტის ღვინისთვის არის განსხვავებული ბოკალი. იმიტომ რომ მიიჩნევა რომ თქვა კონკრეტული ჯიშის ყურძნისგან დამზადებული ღვინო კონკრეტული საფერავის ჭიქაც არსებობს. საქართველოში ანუ 450 ჯიშის ვაზი რო გვაქვს? საქართველოში საფერავის გვაქვს, რიდლებმა საფერავის ბოკალი შეიმუშავეს სულ რამდენიმე წლის წინ, ცოტა ხნის წინ. ხო, მახსოვს სხვა შორის ეს რიდლების კატალოგს დაემატა საფერავის ბოკალიო. ესეთი მრგვალი რაღაცნაირად. ჩვენთვის არაპროფესიონალი თვალისთვის ყველა წითელი და ყველა თეთრი ღვინის ბოკალი შეიძლება ერთმანეთს გავდეს, მაგრამ სომელიებმა ეს ზუსტად იციან. სომელი არის ადამიანი, რომელიც გვეხმარება ღვინის შერჩევაში და ყველა კარგი დონის რესტორანში უნდა იყოს სომელი, როდესაც მიდიხართ. თქვენ ის გეხმარებათ რა კერძს, რომელი ღვინო მოუხდება და კარგ სომელიეს, კარგ რესტორანში ძალიან კარგი ღვინის ბარათი უნდა ქონდეს. უნდა მოიყვანო ერთი სომელი. ძალიან საინტერესო. ძალიან ძალიან საინტერესოა სომელიეს თემაც. ანუ ჭიქებში გავერკვიეთ, ეხა აქ რო მოხვიდეს უფრასთან და ეს დაინახო, ესე იგი კარგად ნასვამი ხარ წასასვლელი აქედან. ალბათ ასე არ ხდება, იმიტომ რომ ამ დენისასმელის ერთად არევა არ შეიძლება. თუმცა, ნუ გააჩნია როგორ დაგეგმავს მასპინძელი და სომელიე. მათ შეუძლიათ ისე დაგეგმონ ვახშამი ერთად, რომ ყველა კერც ისე მიესადაგებოდეს შესაბამისი სასმელი, რომ თქვენ არანაირად ცუდად არ იგრძნოთ თავი. და სწორედ ეს არის ძალიან კარგი პროფესიონალი სომელიე, რომელიც ისე დაგასრულებინებთ საღამოს, რომ თქვენ იქნებით იდეალურ მდგომარეობაში და არაფერი არ შეგაწუხებთ. ჩვენთან კიდე არის უფრაზე მერიქიფე, რომელმაც ისე უნდა დაგამთავრებიო საღამო, რომ არ გახსოვდეს მეორე დღეს როგორ დაამთავრე ეს საღამო. ეს ძალიან ცუდი ტრადიცია, რასაც მე ძალიან ვებრძვი, მაგრამ ამბობენ რომ ჩვენი ტრადიცია არა, მაგრამ არ არის ეს ქართული ტრადიცია, ეს ძალიან დამახინჯებული ტრადიცია. უფრო საბჭოთა ტრადიცია ვიდრე. კი, კიდე ძალიან დამახინჯებულად მოტანილი დღემდე. ეხა რა მაინტერესებს? აი, ბევრი ჭიქაა. უფრო სწორად, ჩეულებრივ შემთხვევაში ალბათ გვხვდება თეთრი, წითელი და წყალი. ეს არის. შეიძლება იყოს მარტო წითელი. ხო, 90%-ში. ან მარტო წითელი, თუ მარტო წითელი. თუ თევზეული გვაქვს თევზთან თეთრი. აი ნახეთ, თეთრი და წითელი ღვინის მიდგას და კითხა მიმტან მარაფერის ღვინას მიისხამთ და თეთრი. თეთრი დამისხა და წითელი შეიძლება მიაქ თუ ტოვებს. არა, იცით როგორ არის ევროპულ სუფრაზე თქვენ არ გკითხავენ რომელი გნებავთ. აი თუ კერცთან მიმართებაში თუ პირ აი თქვა თუ თქვენ დაიწყებთ სალათით ან თევზით თეთრს დაგისხამენ. მაგალითად, მოვა მთავარი კერძის დრო, რომ წითელი ხორცი შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, წითელი ამ შემთხვევაში. გააჩნია ეს რასთან რა როგორ არის დაგეგმილი მასპინძლის და სომელიეს მიერ. ამ ეს მომსახურე პერსონა იცის ეს ყველაფერი და ისინი თავად გემსახურებენ. როდესაც რამე ზედმეტია ამ შემთხვევაში, აი თქვა რესტორანში თუ მიბრძანდებით და ეს კომპლექტი უკვე გამზადებული დევს და თქვენ შეუკვეთავთ ხოლო წითელ ღვინოს, რა თქმა უნდა, მაშინ წაიღებენ იმას, რაც არ არის ეჭვი. ან მაგალითად თუ ესეთი სრული სქემა დაგხვდათ, რაც იშვიათია, მაგრამ თუ დაგხვდათ და თქვენ წუნიანი არ შეუკვეთეთ, მაგალითად პირდაპირ თქვა სალათით დაიწყეთ, ამ შემთხვევაში წუნიანი სკოს წაიღებენ. ან რაც ზედმეტია, იმას წაიღებენ. გასაგებია. აქ ეხლა საერთოდ ყველაზე მარტივი წესი ეს ალბათ თქვენც იცით, ვიწყებთ გარედან და მომდივართ შიგნით. ანუ ყველაზე ბოლოს ჩვენ ავიღებთ იმ დანაჩანგას, რომელიც ყველაზე ახლოს არის განთავსებული თევზთან. ანუ თქვენ თუ სადმე დაკვატიჯეს და ეს დაინახეთ, თან მიმდევრობასაც ხვდებით. კი. აქედან ხვდებით, რომ ესე მოდის, ხო? ამიტომ პირველი ამ შემთხვევაში მარჯვენა არის გვაქვს კოვზი და ეს არის ამ შემთხვევაში წუნიანის კოვზი, რომელიც ეხლა გვაქვს მრგვალი, მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ იყოს მრგვალი. მრგვალი წუნიანის კოვზი ძირითადად გვხვდება ხოლმე კრემ სუპების შემთხვევაში. ეხლა გამახსენდა. ეგ მითხეს, რომ კრემ სუპის არისო და აი ეს არის სუპისო. ეს და ამ ვიფიქრე, რომ სწორია, რომ ის არის, იმიტომ რომ ეგ სუ მრგვალი როა, კარგი გასასლაკია. თუ გემბრიელი გამოდგა. ასეთი შეიძლება იყოს, ანუ ცოტა წაწვეტებული ფორმის და ძირითადად არის ესეთი მიღებული წესი, რომ
ამ ფორმის უფრო ხვდება უფრო წყალწყალა აი ბულიონის ტიპის ესეთ წვნიანებში მაგრამ როგორც გითხარით ამას ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ის წამით ამასაც ვიკითხავ რა კი ვიცი რო არ არის მაგრამ აი თქვათ წვნიანი როა აი ესე რომ მოუხრუპო ეს ძალიან კარგი კითხვა და შეგიძლიათ ეს გაკეთოთ თუ აზიურ სუპს ეხება საქმე. როდესაც აზიური წვნიანი მას აქვს პატარა ყურები, სწორედ იმიტომ რომ ბოლოს უნდა ამოჭამოთ ჩხირებით რაღაც რაღაცები და ბოლოს უნდა დალიოთ ის ყურები. თქვენ გაიხარით რამდენი. მაგრამ ხოლმე აზიური წვნიანი შემთხვევაში, ევროპულ წვნიანს ეს არ არის. ჩხირთ აზიურია? არა, ჩეხეთ ვარ არის აზიური. როგორ არის აზიური? აზიურში იგულისხმება აი იაპონური სამზარეულო და ჩინური სამზარეულო, სადაც სპეციფიურია თვითონ ის წვნიანი, რომელიც ჯერ უნდა მიირთვა ჭხირებით, აი რაც დაცურავს. და შემდეგ ეს უკვე უნდა დალიო. ანუ ეს ესეთი. ხო, ჭხირთმაც ეგეთია. Ну, ჩვენ მაინც უფრო ევროპული სერვირებისკენ ვიხრებით. Ну, ამ შემთხვევაში აქვე მოდით ბარემ ვისაუბროთ წვნიანზე, რა ხანპირო წვნიანის თეფში შეიძლება იყოს განსხვავებული. ამ შემთხვევაში ესეთი გვაქვს ფართო. შეიძლება იყოს ესეთიც და კიდევ შეიძლება იყოს უფრო დაბალი და უფრო განიერი, ბევრნაირი არის ხა? აუ, ერთი აი ამ ხელა იყო და ამ ხელა ის კონდა. ხო, ეს თითქოს ზემოდან და ჩამოისხას და ამა რაღაცა ფართობიდან შეაგროვოს. აი, რო დაგენახა წვიმისყრის მოსაგროვებელ ჭურჭელს გავგან. ეს შეიძლება და ყოფილიყო პასტის. სპაგეტის ჭურჭელი, რომელიც არის უფრო განიერი და ჩაღრმავებული, მაგრამ ის წვნიანისთვის არ არის, ეს პასტა. ამ შემთხვევაში, ანუ იტალიელები ჩვეულებრივი თეფშით არ მიირთმევენ, ნამდვილი იტალიელები პასტას მიირთმევენ სპეციალური ჭურჭლიდან და ამიტომ ესეც ყველა ოჯახში ჩემი აზრით არ გითქვამთ პასტის ჭურჭელი, თორე წამოვიღე. ხო. ამ შემთხვევაში, რა ვიცი, ჩვენ სტანდარტ და ძალიან კლასიკურ სქემაზე ვისაუბრეთ, აქ, ну, თქვათ, პირველი თქვით, რომ შეიძლება იყოს წვნიანი. წვნიანი თუ იქნათ, ესე ხო არიდება თეფში, უკვე წვნიანით მოიტანე, ხო? ძიცი, აი ეს თეფში, ეს არის საპრეზენტაციო თეფში, რომელსაც არ ვეხებით, თუ ის დაგხვდა, ყველგან შეიძლება არ დაგხვდოთ და აქ დაგხვდოთ სიცარიელე და მერე მოგიტანონ რაღაც, მაგრამ კლასიკურ ვარიანტში, აი ეგრეთ წოდებული ჩარჯერი, ანუ საპრეზენტაციო თეფში არის ის, რაც რაზეც ზემოდან თავსდება შემდეგ მოტანილი კერძები. და ის არის ბაზა ფაქტიურად. ხო. აქ აი რაღაც ძვლების დაგროვება, აი ეს კურკები და ის უნდა იყოს ისეთივე სუფთა, როგორიც დაგხვდა ბოლომდე. აბა ეს ძვლები სად უნდა წავიდეს? ძვლის თავისი ადგილი აქვს, ანუ თუ ძალიან სპეციფიური კერძია, მოდის ძვლისთვის ცალკე პატარა ჭურჭელი, ან იმავე თეფშზე, სადაც მიირთმევთ ცოტა რაღაცა ჭრილო აღმოსავლეთით შეგიძლიათ მიწიოთ ეს ნარჩენები, ასე ვთქვათ. ესე შეიძლება წვნიანს, ანუ სტარტერი შეიძლება იყოს საერთოდ სანამ ბახშამზე გადავალთ, აი ამ დონის მიღებაზე. პირველი არის ხოლმე აპერიტივი, ანუ სანამ ყველა შეიკრიბება მანამდე ცოტა ცალკე ოთახში რო ყველა ტრიალებს და ერთმანეთს ესაუბრება, აი ნეთვორკინგის დრო როცა ჩვენთან ნარც როცა თამაშობთ. დიახ, აი აქ შეიძლება შემოგთავაზონ როგორც აპერიტივი ცქრიალა ღვინო მარწყვთან ერთად. რატომ აი ზამით ცქრიალა ღვინო? იმიტომ რომ ითქმება რომ ის მადას აღძრავს და კარგი არის დასაწყისში. შემდეგ უკვე როდესაც გადმოვინაცვლებთ მაგიდასთან, აქ პირველი სტარტერი შეიძლება იყოს ორნაირი, ეს შეიძლება იყოს წვნიანი და ეს შეიძლება იყოს ასევე სალათა. ან ერთ-ერთი მათგანი, ორივე არ არის ხშირად, მაგრამ ერთ-ერთი შეიძლება იყოს. ამ შემთხვევაში ხედავთ რომ სალათაც გვაქვს. სალათას კოვზი, სალათის და ჩანგალი არის სტანდარტული ფორმის, უბრალოდ თავარი კერძის ჩანგალზე ოდნავ პატარა არის ეს ჩანგალი და დანაც. შემდეგ ჩვენ შემთხვევაში გვაქვს თევზის დანაჩანგალი, რომელიც არის, ну, დანა ყველაზე მარტივად ამოსაცნობია თევზის შემთხვევაში, მას აქვს ნიჩბისებური ფორმა, ესეთი. და მოგვაგონებს ნავით ძურვას. კი, მოგვაგონებს და რატომ აქვს ეს ფორმა? იმიტომ რომ აი თევზი საერთოდ მაღალი კლასის დაწესებულებაში თქვენ ფხიან თევს იშვიათად შემოგთავაზებენ, მაგრამ თუნდაც არ იყოთ ახლა ძალიან მაღალი კლასის დაწესებულებაში. საშუალო დონის რესტორანშიც ძალიან მოხერხებული არის თევზის აი ფილირება ქვია. კი, თევზის გამოყოფა ხორცის
მისი კანისგან და ასევე ფხისგან. ხა რომ ცარ კონდეს, მაინც ძალიან მარტივად სამუშაო. ჩანგალს რა შეეხება, ანუ ხშირად არის ხოლმე უცნობია. რა მაიმუნობაა ეხლა ეს? არ ვიცი, კადრში ჩანს თუ არა, რომ აი ეს არის სტანდარტული ფორმის ჩანგალი ამ შემთხვევაში, თუმცა შეიძლება და ყოფილიყო თევზის სამკბილიანი და ცოტა განსხვავებული. იყო ეგეც. ეგეც არის. აი ამას აქვს თითქოს აი იგივეა. არის ზუსტად ისეთია. აი ხო, მაგალითად ეს. ზუსტად. Убралот ай ак აქვს ჩაღრმავებული, ხო? და რეალურად სულ მეკითხებიან ჩემ მოსწავლენ, აი ეს თევზის გემოს ხო ეს არც ვის ხა ამით მივირთოთ. არანაირად არ შეიძლება. არც გემოს და არც ფუნქციას, იმიტომ რომ მაგ სიღრმეზე არასოდეს არ არჭობ არაფერ. არა, ფუნქციურად დანა თევზის ნამდვილად მნიშვნელოვანია, მაგრამ კი დანაზე გეთანხმდა. მაგრამ ჩანგალი რისთვის არის, რომ ამოვიცნოთ, რომ თევზია დღეს შემოთავაზება. Убралот, რომ განვასხვაოთ. აქ მეტი ფუნქციური დატვირთვა ამას. ანუ პეროა რა, ეგ არის პერო. თორემ მეორე ჩანგალი თევზის მიირთვიდა ისიც. ხო, ანუ თევზის ჩანგალი, ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ძალიან დიდი აუცილებლობა არ არის, რომ ყველა ოჯახში იყოს. Ну, თუ ახლა რაღაცას არ გვიყვარს, რომ ეს ყველა აქსესუარი გქონდეს, მაშინ არა. Და შემდეგ ყველაზე ბოლოს, ყოთებსთან ყველაზე ახლოს გვაქვს უკვე მთავარი კერძის დანა ჩანგალი. რომელიც არის ყველაზე დიდი ზომით, ამას მივხვდებით, რომ ეს არის დიდი და ეს შეიძლება იყოს ბევრნაირი კერძი, მთავარ კერძად, ხა შეიძლება იყოს ეს ხორცის რაიმე კერძი, ან თუ ვეგეტარიანელი ბრძანდებით შეიძლება მასპინძელმა ეს გაითვალისწინა რაიმე ვეგეტარიანული კერძი. ეს დაზუსტებით არ ვიცით, თუ არ გვაქვს ნანახი მენიუ, მაგრამ შეგვიძლია დაზუსტებით რაც მიცოდეთ, ეს ერთი შეხედვით რაც ჩანს, ეს არის თქვა სტეიკი, რაც სტეიკია შემოთავაზებული და აუცილებლად იქნება კბილანებიანი. შეიძლება ამ დიზაინის არ იყოს, ძალიან ხშირად ხდება ხისტარი და ნუ ამ შემთხვევაში გვაქვს მისი შესაბამისი ჩანგალი. ნუ ახაც ჩანგალი. ანუ ეგ თუ დამხვდა, ესე იგი სტეიკი არის შემოთავაზებული, დიახ. და ასევე ხდება თეფშის ზემოთ, ამ შემთხვევაში ჩვენ ხდება კოზი, რომელიც არის დესერტისთვის განკუთვნილი, თუმცა აქ შეიძლება და ყოფილიყო ჩანგალიც. აი ამ ასე ამ ფორმით დადებული, რაც იმას დღეს მე ვხედავ, რომ ისეთი დესერტია შემოთავაზებული, რომელსაც მხოლოდ კოზი ჭირდება. ანუ ეს შეიძლება იყოს ნაყინი, ან რაიმე მუსი, მაგრამ როდესაც ჩანგალი დევს აქ, ეს უკვე არის ისეთი დესერტი, რომელიც მიიღება კოზის და ჩანგლის დახმარებით, და როდესაც მაგალითად ავიღოთ ჩემი საყვარელი ბრაუნი ნაყინით, ხო? აი თქვენ ესე ჩამოჭრით აი ამ ბრაუნს და ის რაც ჩამოიჭრება ნაყინთან ერთად და ჩანგლით რაც მივეშველოთ და არა თითით. ამისთვის არის ხოლმე ეს ჩანგალი, როდესაც ხო, აი ეს ტკბილეულის მოყვარულებისთვის. და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თეფში, ცენტრალური თეფშიდან მარცხნივ ხვდება პურის თეფში, რომელზეც მოთავსებულია караკის დანა. ეს არის ყოველთვის караკის დანა და არავითარ შემთხვევაში პურის დანა. ხშირად ხდება ხოლმე, რომ პურს ჭრიან ამ დანით, რაც არის დაუშვებელი. პური მიიღება ხელით, მას დანა არეხება, მაგრამ караკისთვის, აი საერთო სუფრაზე, ევროპულ სერვერებზე შეიძლება ჩვენ დაგხვდეს მხოლოდ караკი, პური, ისიც ზოგჯერ ხდება საერთო სუფრაზე, ზირთად ინდივიდუალურად ჩამოატარებენ და გთხოვენ, რომ ავირჩიოთ ჩვენთვის შესაფერისი, ჩვენთვის სასურველი ვარიანტი, რამდენი იმე თქვა სახეობიდან. და საერთო სუფრაზე შეიძლება ასევე შეგხვდეს ძალიან იშვიათ შემთხვევაში მარილი და პილპილი და ნუ ძირთად ყვავილები გვხვდება ევროპულ სერვირებაზე. რომელიც არიჭმება და ყვავილის განთავსების ეტიკეტიც არსებობს, ეგაც არის წესები და სხვა. შვედეთში მოვხვდი სადღაც რაღაც ისეთ რესტორანში, ლოსების ფერმაში და საკმაოდ დიდი ყვავილი იდო იმ იმაზე, რა ქვია. საერთო სპრეზე? თებშზე. არა, ჩემ თებშზე, რომელიც მომიდა, ეს ლოსის ხორცი რაღაც გარნიშ და დიდი ყვავილი იდო და ვიფიქრე, ნუ ეს ყვავილი სილამაზისთვის არის და გადავხედე, გადმოხედე და ყველა ესე იყურება, ხა სანუნა წაიღო ბოდიში მომითხოვია და ეს ყვავილი და წინ შევხედე და იმ შვედმა ჩანგალი დაშო და შეჭამა. თუ ეს შეიძლება და ყოფილიყო edible flowers არის ესეთი საკვებისთვის განკუთვნილი ყვავილებიც და საკმაოდ ლამაზი იყო და ძალიან ხშირად ხდება დესერტზე, აი ორცხობილებზე,
ხშირად ძალიან უხდება, ასეთ ხრაშუნა ორცხობილებს და ხშირად ხდება ხოლმე და ის უნდა მივირთვათ. ორცხობილის შემთხვევაში უფრო ნათელია ხოლმე და უფრო ჩანს. აი, თქვენ შემთხვევაში ცოტა დამაბნეველი იყო. რაღაცა ხო, ხო, ხო. მამაკაცური საჭმელი იყო და ზეთყვავილი და სხვა შორის გემრიელი იყო. გვითხრეს რომ უხდება ლოსის ხორცის ყვავილი. ერთად ძალიან ძალიან საინტერესო გამოცდილება მიგიყიეთ შვეიცარიაში. ლოსის ხორცი დიდათ არ მომეწონა და ყვავილი კარგი იყო. ხო, რაც შეეხება აი სმარილს და პილპილს, ამაზეც ერთი ორი სიტყვა მინდა ვთქვა, რომ ხშირად არ გვხვდება ის კარგ დაწესებულებაში, თქვენ სუფრაზე ვერ ნახავთ მარილს. მართლა? ა, დიახ. იმიტომ რომ ითქვება რომ ამ კლასის ითქვება რომ ჯიბეში უნდა ყო. ა, არა. ითქვება რომ ამ კლასის დაწესებულებას ისეთი შეფმზარეული ყავს, რომელსაც თქვენ ვერ ასწავლით რამდენი მარილი და რამდენი პილპილი ჭირდება ამ კონკრეტულ კერძს. მან ზუსტად იცის ეს. ეს ჯიგარო გემოვნება გაისწორე. არის ეგ მიდგა. ზუსტად ეს არის. სხვა შორის აი რაღაც ძალიან ესეთ იმაში რესტორანში ვიყავით ისევ შვედეთში. აა და მე ძალიან უცნაური მენიუ იყო. აჰა. უფრო სწორად მე ვერც ერთი კერძი ვერ ვიცანი და ვერც კერძებმა ვერ მიცნეს რომ ეთქოს მე ვარ და ავირჩიეთ ესეთი შეფის სიურპრიზი ქვია. აჰა. ქართველები ვინც ვიყავით რა. ანუ შეფიასაც ხო არის ისაც შემოთავაზე. ბედად მე შემხვდა სტეიკი. არისო ველდანი მე ველდანი მიყვარს, მაგრამ ჩემე უღლე შეხვდა ფაქტიურად ველდანი კი არა, ცოცხალი ორგანიზმი იყო. იმიტომ რომ ზუსტად მახსოვს თეთრი მაისური ეცვა და ამას დანარო გაუშვა სისხლი შეესხა და ეს ხორცი გაიქცა და დაიმალა. გაიქცა და დაიმალა და იქნა რაღაცებს ისროდა. ანუ აბსოლუტურად უმი რაღაცა იყო რა. და იქაც ითვლება რომ შეფმა იცის. ა რა თქმა უნდა, სტეიკი ამიტომ არის ძალიან სარისკო ეს სიურპრიზად, იმიტომ რომ არის ეს მე გამიმართა რომ სტეიკი შემხვდა. Ну, ის უბრალოდ რა იყო დღემდე არ იცით. ჩემ მეგობარ შეხვდა რაღაცა არეული ერთადერთი რაც ამოვიცანით იყო იმის ფოთლები, რა ქვია, ჩვენთან ფხალათაკეთებენ. წვანე ისპანახი? ისპანახის ფოთლებით იყო, ლაზანია იყო თუ რაღაცა, ნუ აი შედარებით ესეთი ნაცნობი. ხო, მე ყველაზე უფრო გამიმართვა ამ ქართველებში რო გადავხედე რა. ე, ჩემი მეუღლე დასისხლიანული იყო, ის მწვანე, ის იმას კიდე რაღაცა შეხვდა. ხო, აი ესეთი ეს არის, ხო, რა თქმა უნდა, ანუ მარილი და ადამიანები როგორც ხელოვნების ნიმუშს ისე უყურებენ საკუთარ საქმიანობას და იქ უკვე ისი ეგ როგორც მუზეუმში რო შევიდე და თქვა რომ აი აქ პიკასო ცოტა ჯოგან ცოტა წითელს დაუმატე მე. კი. ხო გეტყვი. ცოტა აი ეს ამ სერიიდან არის. ეს არის რა, თუ გინდა უყურე თუ არა წადი. ანუ მარილი თუ არ დამხვდა იქ უნდა მივხვდე რომ პერუ აქ იმას. დი ახლა ესეთ სიტუაციაში თქო რომ მოითხოვოთ, იცით რა მოხდება? რა აი ან მარილი მოითხოვოთ, ან არის ხოლმე კიდე უარესი, რომ რაღაცა ის соуსი აკლიან, თუ რაღაცა აი ეს კიდე უფრო რომ მეტად იჭრებიან შეფის კომპეტენციაში, გამოვა სამზრეულდან შეფი და გკითხავთ რომ აი რა არისო რიგზე და თქვენ ამ დროს ისეთი მომზადებული უნდა იყოს, იმიტომ არსებ არ ყველაფერი ხდება, შეფი შეიძლება შეცდეს, მეც მქონია მაგალითები ჩემს საახლობაში რომ გამოსულა შებზარეული და ისე დასაბუთებულად აუხსნია სტუმარს რა არისო აი ამ კრემ სუპში ისე რომ აი შესულა და ხარაკირი გაუკეთებია. აი თავიდან მომზადებია და შემოუთავაზებია სულ სხვა გემო. აა იმიტომ რომ იქაც არის რაღაცა ბევრი მიმართულება, ეს ცოტა მაინც გემოვნების საკითხია და ამიტომ შეიძლება იყოს რაღაც, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ უნდა იყოთ არანაკლები პროფესიონალი. ხო, გასაგებია. ანუ ჩვენი სფეროს სხვა სფეროს წარმომადგენლები ისეთი კომპეტენტურები არ არის როგორც გასტრონომიის სფეროში მოღვაწე ადამიანები. გასაგებია. ასე რომ, ესეც უნდა ვიცოდეთ. მართლა არ ყოფილა ეს დანაჩანგალი ძნელი. ეს პრინციპი, რომ აქედან თავარია პრინციპი დავემახსოვროთ. მე ყველაზე პატარა არის სალათის რაღაც განსხვავებული
შეიძლება იყოს თევზი, ხო, თევზი. თუ არის იმ დღეს თევზი, მაგრამ უფრო ჯობია დანით მიუხვდეთ და კი, დანა ყოველთვის თევზია. იგივე თან მიმდევრობით აქეთ რაც იქნება, ის იქნება. ისა და ყველაზე დიდი არის ძირითადი კერძის. დიახ. Ну, ეხლა ყოვს, დიდ ყოვს რო მიუხვდები რო სუპის არის ის არის. დიახ. ჭიქებიც თურმე არ ყოფილა ძალიან ძნელი წითლის. თავარი ჭიქების შემთხვევაში არის ის, რომ აუცილებლად კიდებთ ხელს ფეხზე. ფეხზე. და არაზროს ტანზე. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში პირველი რო ისრება ჭიქა და ძალიან არაესთეტიურია, მე მთელი საღამრო ვუყურებთ ამას. და მეორე, ეს ჩვენი თითები ათფობს სასმელს და შემდეგ უკვე თუ ნამდვილი ღვინის თაყვანისმცემელი ხართ, ის გემო თქვენ უკვე აღარ მოგწონთ, იქ უკვე ყველაფერი რიგზე აღარ არის. გაჩნია რა სასმელია. სასმელს უხდება ეს სიტყვა. დიახ, შეიძლება ეს იყოს სასმელი, რომელსაც პირიქით უხდება სიტყვა და თუმცა ეტიკეტის თანახმად ის რაც თქვენ ფილმებში გინახავთ აი ეს ესე არავინ არ სწორ. აიმიტომ აქ თითებით ისრება ჭიქა და ამიტომ ფეხი იმისთვის აქვს ჭიქას რომ ყოველთვის ამ ადგილას მოკიდოთ ჩვენ ხელი. აა და ბოლოს დაგვჭა ხელის სასმელი. კიდე ერთს გითხავთ რა. სადამდე ვავსებთ ჭიქას? ვავსებთ რა სადამდე ვასხამთ? ერთი მეორედი. ნახევარი? აა დიახ, ეს შეიძლება იყოს 2/3-იც. გააჩნია სიტუაციის პირველი დასხმა ყოველთვის არის უფრო ცოტა, რომ მაინც დეგუსტაცია პირველი შემთხვევაში შეიძლება არ იყოს პროფესიულ დონეზე შესრულებული დეგუსტაცია, მაგრამ თქვა შეიძლება ვთქვათ რაღაცა როგორც აი რაღაც პატარა რიტუალია, სომელი ყოველთვის პირველად მოგთხოვთ თქვენ როგორც მასპინძელს, აი ამ სუფრის მასპინძელს, ვინც დაუკვეთა ვთქვათ ეს სუფრა, თქვენ გასინჯოთ ღვინო და დაუდასტუროთ მას, რომ ირჩევთ ნამდვილად ამ ღვინოს. და შემდეგ უკვე შეიძლება ყველაზე მაქსიმუმი არის ჭიქის ნახევარი, მაგრამ ამაზე მეტი არა. იმიტომ რომ ამ ღვინოს უბრალოდ აირაციისთვის ადგილი ჭირდება, რომ ის რეცეპტორები ბუკეტი ბოლომდე გაიშალოს და თქვენ აღიქვათ ეს გემო ისე როგორც ჩანაფიქრებულია. აირაციის პროცესი გასაგებია ის თუ ვიქნებ და თუ დგას არ აქვს დიდი მნიშვნელობა. ხო, თუ დგას არა, მაგრამ მაინც სადამდე ვსვამთ. ხო, აი ეს არის კიდე ჩვენს კულტურაში ცოტა პრობლემატური, რომ მასპინძელი გვაძალებს და გვაძალებს, გვაძალებს, გვაძალებს. არა, მაგას არც გულისხმობ. უბრალოდ ჩვენთან რო გაგვითავდება. არა, აი ქართველი მოიყუდებს ამას და დაარტყავს. არა. არო აკეთებს. არა, ჩვენ კერძს ვაყოლებთ ღვინოს და არა პირიქით. ნელ-ნელა, აი კერძის მირთმევის პერიოდში ვაყოლებთ აი ყლუბ-ყლუბად და ვიღებთ ამით რატო? იმიტომ რომ აი ის რაც ჩავკბიჩეთ და საკვები ის რაც პირში გვაქვს, შემდეგ იმ გემოებს აძლიერებს სასმელი. ღვინო ამისთვის არის სომელიეს დახმარება. მაგისთვის ხმარობენ იქ ღვინოს. აჰა. ეხლა რა შეიძლება კიდე რაღაც ის ტრადიციებს ერთი წამი ისევ ამაზე გაჩერდება. აა დიახ. ეს მიჭახუნება და ბუჩქი და რაღაცა. კი. იქო ჩეულებრივი კონტია თუ არის ხო, იქაც აკეთებენ ამას, მაგრამ ეტიკეტის თანახმად ეს არ არის მიღებული და ითვლება რომ აი რატომ თავარი რაც არის ამ შემთხვევაში რაც უნდა ვიცოდეთ არის რომ ადამიანს უყურებდე ამ დროს თვალებში და უბრალოდ ჭიქის აწევაც საკმარისია. მიჭახუნება ეს ძალიან ძველი ტრადიცია, როდესაც აი საუკუნეების წინ სახელმწიფოთ მე ორები ერთმანეთს ხვდებოდნენ, მაგალითად იყო საშიშროება რომ ერთ მხარეს მეორე მოეწამლა. იმის მანიშნებლად რომ მე შენ გენდობი და ვიცი რომ არ მომწამლე, უჭახუნებდნენ ძალიან რომ ერთმანეთის სასმელი ისხმებოდა ერთი მეორეში და ნუ ორივე სვამდა, რომ ნდობის გამოხატულება იყო. დღეს ითვლება რომ თუ თქვენ უჭახუნებთ, ეს ნდობის პრობლემაა და ამ შემთხვევაში ეს ცუდი ტონია, ამიტომ ეს მოძველდა, ანუ ეს წესი ა კარგავს რელევანტურობას დღევანდელ სოფლიოში და ამიტომ არ ვაჭახუნებთ. უბრალოდ აწევაც კი საკმარისია მხოლოდ და ხო, იმიტომ რომ აი სადღაც რომ მივდივარ და ამ ჭიქებს რომ უჭახუნებ, არ მიყურებენ როგორც ჩამრთელ ადამიანს. ხო, არა, ეს თან მე ხო ჩამოუყვევი და ყველას უჭახუნებ. თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვი, ევროპაშიც ნახავთ ადამიანებს, ვინც მოგიჭახუნებთ, მაგრამ ეს არ არის კარგი ტონი, იმიტომ რომ ყველგან არის ადამიანი, ვინც არ იცის ეტიკეტი. ჩიერს და შენკენ რაღაცა 3 სანტიმეტრი თუ გამოსი. თვალებში ყურებას ხშირად ითხოვენ, იმიტომ რომ ფრანგულ და ბერძნულ კულტურებში მაგალითად უიღბლობის მომტანია, თუ თქვენ ისე მიირთვით, რომ გაგიმარჯოს და რაღაცა პირდაპირ თვალით კონტაქტი არ დაამყარეთ იმ ადამიანთან, ვისაც უნდა, ხო, აუცილებლად აი ეს უნდა მიირთოთ, სანამ მიირთმოთ თვალებით უნდა თვალი თვალში უნდა გაუყაროთ. Ну, вахтангурс агарц кითხავთ.
Brandy უფრო ნაკლები. Ამ შემთხვევაში ხო, უფრო ისეთი ძალიან ისეთი ქვედა ზღვარზე. Mhm. Ну, ჭაჭა შევსე ყველაზე ისეთი სასმელი, რომელიც შევსებული შეიძლება მიიღო. Კიდე ერთი, უალკოჰოლო სასმელების უფრასთან. Mhm. აი თქვა კოკა. Შემიძლია რომ ნუ საერთოდ არ არის მიღებული. ხო, აი კოკა გაზიანი, ნებისმიერი გაზიანი სასმელი არ არის მიღებული, მარტო იმიტომ კი არა რომ ეს ისეთი ძალიან ყოველდღიური და ის უბრალოდ იმიტომ რომ ძიმეა საკვებთან ერთად. აჰა. აქედან გამომდინარე და ნუ მეორე უკვე აქ უკვე შემოდის მისი შეფუთვა, რომელიც ძალიან არაესთეტიურია და ის თუ სხვა შეფუთვაში გადაიტანე, ვთქვათ, გრაფინში გაზიანს ვერ გადაიტანე, იმიტომ რომ უკვე კარგავს იმას და ამიტომ აი ამ პლასმასის და თუნდაც მინის ბოთლების დაწყობა ზუსტად ქონდა ეგ პრობლემა. არ უხდება კარგად გაწყობილ სუფრას პლასმასის ბოთლი რა. არ უხდება არა ნამდვილად არის და აი რა არ ვიჩალჭით რაღაცა შემოვახვევთო სახში რაღაცა ლამაზად გვინდოდა ნა ეს შემოვახვიეთ რა ვიცი ნუ არ გამოდის ცოტა რთულია დეკანტერში რომ ყოლა გადაასხოდა აერაცია გაუკეთო ის უკვე მაშინ უკვე ის გემოვნებითვისებებს კარგავს ამიტომ ამიტომ გადავწვიტეთ წვენები ამ შემთხვევაში გვერდე დაგვედგა და ვინც მოითხოვდა ჩაუცხან მეც ესე ვაკეთებ სხვათა შორის რომ ეს სტუმარს უნდა შენ სტუმარს ამიტომ შემდეგ დაახოთ რომ მაქსიმალურად ყველაფერი რაც შეიძლება ხოდა როცა მაქსიმალურად ვცდილობ რომ ლამაზი იყოს რაღაცა დაფები გიდევს და რაღაცა და აი კლავს ყველაფერს ის პლასმასის ბოთლი გეთანხმებით წვენი კარგი გამოსავალია. კი, წვენი. როცა და სხვა გემო აქვს. გრაფინში, გრაფინი ქვია იმას. კი, გრაფინი ამ შემთხვევაში კარგი გამოსავალია. Ну, დეკანტერი, ღვინის დეკანტერი საერთოდ ღვინისთვის არის, მაგრამ ხა თანამედროვე დიზაინში იმდენი დეკანტერი გვხვდება, რომ მე მაგალითად სახში წვენებისთვისაც ვიყენებ, პირ ძალიან ლამაზია. ჩვენ გვაქვს რაღაცა სხვა შორის იტალიაში მხდებოდა ხშირად. ესე ჭურჭელია პუნტას ან ლიტრას ეძახიან ისეთი ფორმის სახლის ღვინო ზუსტად იმით მოხდა ეგეთი რაღაცები გქონდა და მშვენიერია წვენისთვისაც რა. კი, აი ეს უნივერსალური არის ამ შემთხვევაში ძალიან კარგი გამოსავალია. ის ჩემი ბავშვობის დროს რო გრაფინი იყო. ის ხა. ისეთები. ის არა. ამ წვენის შემთხვევაში მთავარი მოთხოვნა არის ის რომ აი რატომ გადაგვაქვს წვენი ჭურჭელში მიუხედავთ იმ ნუ ერთი გასაგები რომ უშნო არის ეს შეფუთვა. მეორე ის უნდა ჩანდეს სტუმარი უნდა ხედავდეს მის კონსისტენციას, თუ არის წვენები, რომლებშიც აი პატარა ნაწილაკები ყრია და იმას ზოგი არ კატეგორიულად არ მიირთმევს და ზოგი პირიქით და უნდა ჩანდეს როგორი კონსისტენცია აქვს წვენს. ხო, ეგ სხვა შორის ამ ჭიქებზეც იქაც ვიკითხე. გამჭირვალობა აუცილებელია, ხო? კი, სასმელის შემთხვევაში აუცილებელია ეს გამჭირვალობა, იმიტომ რომ ის უნდა ჩვენ უნდა ხედავდეს რას მივირთმევთ და თან აი ხშირია ნებისმიერ ძალიან ძვირფას ღვინის შემთხვევაში ხშირია რომ აი ბოთლს ნადები აქვს. აი ეს დროთა განმავლობაში უჩნდება. კი, უჩნდება. და აი დეკანტერის სწორედ იმისთვის აი ეს ნადებისგან გავანთავისუფლოთ ღვინო და აი როდესაც არაფერს. ხო, მაგრამ ძალიან ძველი გამოსარიცხია ეს დეკანტერი მე რა. დეკანტერი? კი. რთული არის. რამე არსებობს ისეთი აი ამ ნაწილების გამოსავალი. ცოტა ხანი თუ დაგჭა სითხებს, რა იქ მომო. ხა აი მაშინვე უნდა დამუშავება, როგორც კი მოვიხმართ მაშინვე, ეს ერთ-ერთი მარტივი გზა. გადავედით ცხელებზე, სასმელებზე. ხო და ბოლოს უკვე ვახშმის დაგვირგვინება შეიძლება იყოს, ну, десерტი. ჯერ десерტი და შემდეგ უკვე десерტთან ერთად სხვა შორი შეიძლება იყოს ყველის ასორტი. ყველა არ მიირთმევს კბილს. და ყველის ასორტი ევროპულ სუფრაზე ეს არის десерტი. ანუ თქვენ შეგიძლიათ თქვა ბრაუნის ნაცვლად, რომელიც მე მივირთვი, თქვენ მივითოთ ყველის ასორტი. ეს ყველის ასორტი პერსონალურია თუ? ანუ ყველის ასორტი მოდის მთავარ სუფრაზე და იქ სპეციალური ყველის დანებია განთავსებული, რომლითაც თქვენ მოიჭრით. თქვენ რაღაცა კბილიანი დანაა. კი, ცოტა განსხვავებული დანებია. თქვენთვის სასრულს მოიჭრით ყველის სახეობის მიხედვითაც განსხვავდება დანები, მაგარ ყველს სხვა დანა ჭირდება უფრო რბილ სხვა
თქვენ გადმოიღებთ თქვენს ტიპში და შეიძლება ის ყურძენთან ერთად, ან შეიძლება თხილეულთან ერთად მიირთვათ და ბოლოს მოდის უკვე ცხელისასმელი, რომელსაც კითხავენ, ყავას მიირთვათ თუ ჩაის, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ესპრესო, ამ შემთხვევაში და ეს არის უნივერსალური ჩაის ან ყავის რესტორნისთვის იდეალური ჩაის ან ყავის ჭურჭელი. ამერიკანო ყავა. ერთადერთი რა თუ კითხავენ ყავა, მაგრამ რომელი, ხო, რას არ ვუკვეთავთ სადილის შემდეგ? ერთადერთი არ რომელსაც არ უკვეთავთ სადილის შემდეგ, ეს არის კაპუჩინო. იმიტომ რომ ის ცხელ რძეზე მზადდება და უბრალოდ საკვების მერე ცხელი რძე ცოტა კუჭისთვის ცოტა რთულად ასეთანი შეიძლება აღმოჩნდეს. არა და ბებია ჩემი, ყოველთვის საჭმელზე ყველი დააყოლეო მეუბნებო და ან რამე რძის პროდუქტი. რძის პროდუქტი შეიძლება იყოს, მაგრამ ცხელი რძე, აი აქ ცხელია, მე მგონი აქ ცხელია, მნიშვნელოვნად რომ ლატე რომ იყოს, სადაც ცივი რძე შედის, მაშინ არ არის პრობლემა. თუმცა ყველაზე კლასიკური ვარიანტი არის ესპრესო ამ შემთხვევაში, ან ამერიკანო. ამერიკანო ან ესპრესო. ჩაის რა შეხება, ჩაი შეიძლება, ნუ კლასიკურ შემთხვევაში უნდა მოგართვან ჩაიდნით. და ეს უნდა იყოს აუცილებლად კარგი ხარისხის ჩაი, ჩაის ფოთლებით და არა ერთჯერადი პაკეტები. თუმცა ახლა ყოველდღიურობაში შეიძლება შევხვდეს ერთჯერადი პაკეტებიც და ასევე მისაღები, იქაც გრადაცია არსებობს ხარისხის მიხედვით, თქვენ თქვენ სტუმარს საუკეთესოს თუ შეთავაზებთ, რატომაც არა, უბრალოდ თავარია რომ აი ძალიან არ დავაბინძუროთ ეს ადგილი ამ დენი ქაღალდით და რაღაც ნარჩენით და აი აქ ძალიან ისეთ მოგრძალებულად დავაწყოთ ეს ჩაის პაკეტი და თვითონ შესაფუთი ქაღალდი. აი ეს არის რაც, ну, ბოლოს, აი ამ ყველაფრის შემდეგ კიდევ შეიძლება თქვენ შემოგთავაზონ ეგრეთ წოდებული დიჟესტივი, ანუ ძალიან მაგარი სასმელი, რომელიც ხელს შეუწყობს მონელებას, ასე ვთქვათ, იმისას, რაც მიირთვით დღევანდელი ბავშვი. შემდეგ ამდენი სასმელის მერე არ დაგჭირდება. ძალიან მაგარი, მაგალითად. ეს შეიძლება იყოს ეს ნებისმიერი, ვთქვათ, რომ რაიმე ტიპის ბრენდი, ძირითადად ბრენდი უფრო. ოღონდ ძალიან ეს აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის რაოდენობა. ეს იქნება აუცილებლად სულ რაღაც რამდენიმე გრამი, ერთი პატარა ჭურჭელი. ა ეს არ არის მოთხოვნა, ან დამატებით ამის მოთხოვნა არ შეგვიძლია და არ შეგივსებენ. ეს არის როგორც წამალი ბოლოს მივიღებთ და აი მე დასრულდება, როცა დასრულდება. ხილი არ შემოაქვს ბოლოს? დესერტის ადგილას შეიძლება იყოს ხილი, ან თუ მივხვდებით აი კოვზი როცა გვაქვს დღეს ჩვენ ხვდებით რომ ხილი არ იქნება სავარაუდოდ დღე. აი ჩანგალი და დანარი ყოფილიყო. აი ესე რომ სუფრაზე იდოს და თითო ცალს რო წყვიტავ. თითო ცალს არა. მაგრამ ხილი ცოტა პრობლემური არის თუ დაჭრილი. კი, ბოლოსკენ საერთოდ ბევრ სტუმარს აკეთებ. თუ დაჭრით, მალე კარგავს იერსახეს და თუ არ დაჭრით, ისედაც არ შეიძლება ბოლოს ხილის დაყოლება არ არის. კი, არ არის რეკომენდებული და ამიტომ იშვიათად ხდება. და კიდევ რა მინდოდა მეთქვა? ხო, მე მგონი მგონი ყველაფერს ვისაუბრეთ. ეხა კიდე რა მაინტერესებს? ეს ხელსახოცი კი გვიდევს, მაგრამ ამაზე ხო არ ვიხოცავთ ხელებს და პირს? კი, იმისთვის გვაქვს რომ ვიწმინოთ. მაგრამ აი თქვენ ალბათ იმით აი ესე ავიღე მოვი დუდღნე და ისევ დავიდევი. ხელსახოცით ქსოვილის ხელსახოცი არის ხელსახოცი ხმარო. არ გადაწესებულებაში ქაღალდის ხელსახოცს არ შემოგთავაზებენ. მარტო ქსოვილი დაგხვდება. თუმცა ხა დღეს ხვდება ორივე ერთად როცა არის. ნუ მეც ორივე მინახავს. ორივეც შეიძლება ჯობია რომ თქვენ ამ დროს აირჩიეთ ხოლმე ქსოვილის ხელსახოცს, იმიტომ რომ ქაღალდის ხელსახოცი გროვდება ძალიან ბევრი და ნუ თუ მომსახურება არის შესაბამისი, იმდენად არაესთეტიურია რომ ცუდად ჩანს. ქსოვილის ხელსახოცის შემთხვევაში ითქება რომ თქვენ ისე უნდა მიირთვათ, რომ პირი არ გესვრებოდეთ ისე ძალიან. აი, მაგაზე გეტყვით. და ამიტომ უბრალოდ ვიმშრალებთ ტუჩებს. ჩვენთან სოფელში მე რო პატარა ვიყავი, ამდენი ჩანგალი რო გაქვს, რა თქმა უნდა, რაღაცა დიდი სუფრები რო იყო, არჩევანი იყო ესეთი, ან დანა ჩანგალი მოგეთხოვა, ან ქაღალდის ხელსახოცი. იმიტომ რომ ვისაც ხელი ჭამა უნდა, იმას ჭირდება ხელსახოცი და შენ გენაცოლე დანაჩანგალი თუ მიიწმე. სხვა შორის გოგიჩას აქვს ერთი მაგარი ამბავი. სოფელში რაღაცა გარდაეცვალა და
იქ სოფელში ყოველ საღამოს ხდება თითქმის მთელი სოფელი რა ჩამოსული სტუმრები და მეზობლებს მოაქვთ ოჯახში საჭმელს არ აკეთებენ სადაც მიცვალებულია და მე ყველა ერთად ხდება და რაღაც შესანდობარ სვამენ და ქალაქელი სტუმრები ყავდა და სუფრა რო გააწყვეს აი ამ ქალაქიდან ჩამოსულ სტუმრებს დანაჩანგალი დაულაგეს და ადგილობრივებს არა იმიტომ რომ მეც არ ხმარობ ხა აი სახშიც სახში კი ხმარობ მაგრამ რაღაცებზე არ ხმარო და ერთი იქაური იყო რომელმაც ცოტა იუკადრისა იმიტომ რომ ქალაქში ნაცხოვრები იყო რაღაცა და ეხა კი სოფელში ცხოვრობდა მაგრამ იმ თავი ქალს უთხრა რომ თუ შეიძლებაო მეო ჩანგალი მომიტანეთ და გვერდზე უზის თავის თანასოფლელი ნახევარი ქათამი აქვს გაბდგუნები ესე ხელით და ამან რო უთხრა რომ თუ შეიძლება ჩანგალი მომიტანეთო ქალბატონო ნათელავ ამან მიაყოლა ბინტი და იოდიც გამოაყოლა თუ არა არის ის ხმარება და გეიყრის ყბაში ეს გურიაში მოხდა. გურიაში მოხდა. იქ ხო ის არის, რა ქვია. ეს იუმორი ჩეულებრივია. კი, არ ჩერდებიან. რაზე მოვაყოლე? რაღაცის არცოდნაზე. ხელსახოცზე და დანაჩანგა. ზოგს ხელსახოცი ხდება. ზოგსთან. ხო, ანუ არა. მე დარწმუნებული ვარ თქვენ ისე მიირთმევთ რომ არის ან აი ესეთი პატარა ხერხი არსებობს რომ აი თუ შიდა მხარით გავშრალებ ტუჩებს ეს ყოველთვის იდეალური თეთრი იქნება და კიდე რა მაინტერესებს ნახეთ როცა მომიხდა გასვლა ამ ხელსახოც სადუდებ სკამზე თუ მაგიდაზე როცა საბოლოოდ ტოვებთ უფრას თუ როცა ისვენ შესვენება ამ შემთხვევაში იდეალურია აი თუ სახელური აქვს სკამსა გადაფენა ან აი აქაც შეგიძლიათ ბოლო-ბოლო სკამზეც შეგიძლიათ დაძგროთ სკამზე და იმიტომ რომ ხშირად მომსვლია სკამზე დამიტოვებია მე ეს ვარდება იქიდან და 1-2 ნაფეხური კი და ნაფეხურიანი ის გიდევს ხო თუ სარისკოა ისეთი ბევრი ადამიანი ერგლე მაშინ ჯობია რომ სკამზე მოათავსოთ ვროც სკამ ეს დასაჯდომი ადგილი ყველაზე ნაკლებად ესეთი ურადი თქვენ მე ვფიქრობ რომ ისევ აი აქრო დადო ჯობია აქ დეპროცა მივდივართ. სადაც მივდივართ სოფრიდან, აი ესე ვათავსებთ მარცხენა მხარეს, ესეთ დაკეცილ მდგომარეობაში არა გადაკიდეალურად აკეცოთ, როგორც საფხთა ისე არა, აი ესე უხეშად ვდებთ მარცხენა მხარეს, ეს ნიშნავს უკვე სიგნალია რომ მე უკვე დავასრულე, შეგიძლიათ წაიღოთ ყველაფერი, მე აღარ დავბრუნდები. ეს დანაჩანგალიც ყოლა შესაბამისი კერძის მერე თავისი მიდის და ბოლოს არაფერი არ რჩება გარდა იმ საბაზისო იმის. დიახ, საპრეზენტაციო თებში პრეზენტაციო თებშის. შვენიერია. Ну რაღაცები ვიცოდი, რაღაცებში გავერგვიე. დროში როგორ ავართ ერთი ეს მაინტერესებს. აა, თუ всё. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო იყო. კიდე მაგ რაღაცეები თქვენ ეს ეტიკეტი იყო და მეორე მიმართულებასთან დაკავშირებით კითხვები, მაგრამ რა ვიცი, ან კიდე ერთხელ დიდი სიამოვნებით. მოგიწევთ მობძანება ან არ ვიცი. იმედი მაქვს მაყურებელსაც მოეწონებოდა და ჩვენ გვაქვს ესეთი ტრადიცია, ჩვენი სპონსორი მაიმაიკა ჯი და პოდკასტი გასტრონომი ყველა სტუმარს ჩუქნის მაისურს ჩვენი აი ესეთი კორპორატიული დავარქმევ თუ მადის აუძლელი ფერის ძალიან ლამაზი ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ გაიხარეთ მე მგონი ძალიან საინტერესო იყო თუ რაღაცა კითხვები ექნა მაყურებელს სად მოგწერონ შემიძლია რაღაცა ლინკი დავდო თქვენი იმის აკადემიის პროტოკოლის სკოლა ესე ვარც პროტოკოლჯი ჩვენ ვებგვერდი და Facebook-ზე თბილისის პროტოკოლის სკოლა თბილისის პროტოკოლის სკოლა და მოკლედ მაყურებელს მე მგონი ყველაფერი ძალიან გასაგებად ჩვენ ფორმატში რაც შეიძლებოდა ამ შემთხვევაში ერთადერთი ხა ელიზაბეთთან თუ არ ახართ წასასვლელი ელიზაბეთთან თუ წასვლა დაგჭირდათ ნინოს მიწერთ იმ რამდენიმე რაღაც ჩანგავს დაგამატებიოთ და დაანჩენი მე მგონი მზად ვართ დიდი მადლობა მე მგონი ჩვენ შევხვდებით და ჩვენც ალბათ შევხვდებით ძალიან მალე ზუსტად ერთ კვირაში. კარგად